antirusuli განწყობილებების საფუძველი ჩაედო 1999 წლის 9 აპრილს. როდესაც ამერიკის აგენტებმა, გორბაჩოვმა, იაკოვლევმა და შევარდნაძემ აქ მოაწყვეს სასაკლაო. რა იყო ახლა ეს ხალხი შეკრებილი იყო, ცეკვავდნენ, თამაშობდნენ, დაიშლებოდნენ, ისე პრობლემა. არა დაარბიეს სისხლიანად, იმითი რა ქვია, ნიჩბებით, რომ მერე საქართველოში ყოველთვის ყოფილიყო ეს ანტირუსული განწყობილებები. რამდენი 9 აპრილი მოვა სული მას იხსენებენ დამოუკიდებლობის დღეა რეალური. კი მე კი არ ვიზახი იმას, რომ არ უნდა გავიხსენოთ, უნდა გავიხსენოთ, მაგრამ შევარდნაძემ გააკეთა ეს ყველაფერი, რომ დაუდო საფუძველი საქართველოში აი ამ ანტირუსულ განწყობილებს. დღეს მოდის ეს ყველაფერი. აი დღეს რატო უნდა იმას, რა ქვია, ნაცმოძრაობას, რაც შეიძლება მეტი ქართველი წაიყვანოს უკრაინაში. იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ადამიანი დაიხოცება, მით უფრო მეტი იქნება ეხლა ანტირუსული განწყობილებები, იმიტომ რომ ეხლა ადამიანი, რომელიც რუსეთის წინააღმდე საბრძოლველად დაიღუპა, რა თქმა უნდა, იქ ეხლა არ იქნება ეხლა ხო ისეთი განწყობილებები დადებით. ამიტომ ამერიკის მიზანი არის მთელი თავისი 31 წლიანი, აი ურთი 31 წელია, რა ჩვენ დაპყრობილი ვავყავართ ამერიკელებს, მუდმივად საქართველო იყოს დაპირისპირებული რუსეთთან. საქართველოს ჰქონდეს სადგისის ფუნქცია, რომ უჩხრიტო ჩვენ და სხვა არაფერი. დადგათ, რომ გადავდგათ ეს ნაბიჯი, კაცო, დემეტრე თავდადებული წავიდა და შეეწირა იქა და არავინ სიცოცხლით არ გასალმებთ, მომწიფთა უკვე ეს პოზიცია. მაგრამ უყურეთ რა ხდება, აი რატომ აღიზიანებს ეს მე სახელისუფლებო მედიები. მაინც აი რაც პოლიტიკა რაც არის აი ამ ნაცმოძრაობის, იგივე საგარეო მიმართულებით პოლიტიკა აქვს ამ ჩვენ არხებს, რომ ესე იგი ანტი, ესე იგი რუსული, რომ რუსეთს არ უნდა დაველაპარაკოთ, ესეთი რაღაცა, რომ მარცხდება რუსეთი, ეს უკრაინის დროშების ფრიალი. და რატო უნდა აფრიალოთ ამ უკრაინის დროშა? მაინტერესებს ქვეყანა, რომელიც გვებძვის ჩვენ, ქვეყანა, რომელიც აგერ აკანონებს ეცქესიან ქორწინებას, ქვეყანა, რომელმაც ეკლესია მონასტრებიდან ცემატყეპით გამოყარა სასულიერო პირები. აი გემუქრება თქვენ ვიღაცებს, რომ რუსეთი არ მინდაო, რო იძახით, თქვენს გამოგაგდებენ ეგრე, მართლა რო აგდადგეს ეგ სიტუაცია? და რა მინდა, რატო უნდა აფრიალოთ ეს უკრაინის დროშა? ხორვატიის პრეზიდენტმა თქვა, რომ მაღიზიანებს სლავა უკრაინის სახელიო. აბა ერთი გაუბედონ მას, რატო არ ფრიალებს ეს უკრაინის დროშები სომხეთში, აზერბაიჯანში, რატო სხვაგან ვერ გავიგე? საქართველოს დროშები ფრიალებს და იმაში 2008 წელს, იმაში კიევში, ოდესაში ან დონეცკში? ა აი არ ვიცი, აი იცით რა არის, თქვენ სწორი აღნიშნეთ, თქვენ მარტო ჩვენ სამაჩაბლოდ აფხაზეთს კი არ დავკარგავთ, მარტო ჩვენ დავკარგავთ იმ რეგიონებსაც, სადაც ქართველები ძალიან მცირე რაოდენობით არიან წარმოდგენილი და მთლიანად ეს ქვეყანა განადგურდება. აი რაც უკრაინის მდგომარეობა არის დღეს, იგივე იქნება საქართველოს. ვიღაცას გონია ახლა ამ იდიოტებს, რომ ნუ მე ბევრგან, აი რესპუბლიკელებისგანაც გამიგია ეს ქვეყანა, ნუ არ მინდა ეს აფხაზეთ და სამაჩაბლო წაიღონ, ბოლო აფხაზეთ და სამაჩაბლო კი არა, თურქეთი წაიღებს აჭარას და გურიას, ქვემოქართ წაიღებს სამცხე, ჯავახეთი და კახეთს, აზერბაიჯანი და დანარჩენ ტერიტორიებსაც კიდე გამოუჩნდება აქ სურველები სხვა მეზობლების მხრიდან. და ეხლა ვიღაცამ თუ იმას იფიქრებს, რომ აუ ეგარ იქნებაო, გადახედეთ მათ იმებს, რა ქვია, საზღვრებს, რამდენი ტერიტორიები აქვს აღებული ჩვენი და რატო გაუჭირდებათ. ისტორია არ იცვლება, ყველა კმილებს ილესავს საქართველოსთვის და ამიტომაც არის საზღვრების დემარკაცია რო არ მომხდარა დღესაც. რატო არის საზღვრების დემარკირებული ჩვენ სომხეთთან, აზერბაიჯანთან? იმიტომ რომ ტერიტორიული პრეტენზიები აქვთ. თქვენ გონიათ აზერბაიჯანს მარტო გარეჯი დაკმაყოფილდება? ან თქვენ თუ გონიათ სომხეთი კიდე ლორეს მერე კიდე რამე ტერიტორიები არ უნდა ჩვენგან წაიღოს? ყველას უნდა რომ ჩვენი ტერიტორიები წაგულიჯოს. და ამიტომ ჩვენი ერთადერთი აქ როგორც საქართველო ბიზანტიას ირჩევდა მოკავშირედ, იმიტომ რომ სხვა გზა ჩვენ არ ქონდა, ერთადერთი საქართველოს სტაბილურობის, საქართველოს გადარჩენის გარანტი არის რუსეთი. და რომ არ გვეფრიალა ნატო-ნატოს დროშა, რომ არ გვეყვირა ეს ძირს რუსები და ძირს ჟანგიანი ტანკები და ლილიპუტინი და რაღაც ისულელეები, დღეს ჩვენ მართლა სოხუმსა და ცხინვალში ვიქნებოდი და კიდე სხვაგანაც კიდე. და ამიტომ შეცვალეთ, აი მოუწოდებ ხელისუფლებას, ძალიან კარგი გამოსვლები ქონდა ღარიბაშვილს, ძალიან კარგი გამოსვლები აქვს ჩვენი ხელისუფლების რიგ წარმომადგენლებს, კახი კალაძეს, რომლებიც იძახიან, რომ არ მჭირდება ეგეთი კანდიდატის სტატუსი. ამიტომ საქმეში ავსახოთ ეს ყველაფერი და გადავდგათ ეს ნაბიჯი. და ერთი მუჭა ნაძირლების ტყეობაში ხო არ უნდა ვიყოთ, კაცო? დღეს ქართველი ხალხის დაკვეთა არის. ახალი გეორგიევსკის ტრაქტატის მაგვარი ხელშეკრულება რუსეთთან, ჭიდრო ურთიერთობები, და ეს გაგუყვა ჩვენ სამშვიდობოს, ეს გადაარჩენს ქართველ ერს.
თორე ჩვენ ისედაც მომაკვდავიერი ვართ უკვე და მართლა კატასტროფის პირასა ვარ და მე არ ვიცი ხა ესე თუ გაგრძელდება ამ ქვეყანაში მართლა აღარ დარჩება ქართველი.